რამდენიმე დღიანი განგაში, სადაც საგანგებო მდგომარეობის შემდეგ ვულკანი მერაპი ამოქმედდა. მხოლოდ კუნძული ავაზე, სადაც მერაპი მდებარეობს, 25 ადამიანი დაიღუპა, მსხვერპლის რაოდენობა იზრდება. ვულკანმა მიწისძვრაც გამოიწვია, რასაც ცუნამი მოჰყვა. ინდონეზიას ერთდროულად რამდენიმე სტიქია დაატყდა თავს. ქვეყნის ყველაზე მოქმედ ვულკან მერაპის ამოფრქვევის შედეგად, რომელიც კუნძულ იავაზე მდებარეობს, 25 ადამიანი დაიღუპა. ვულკანის ამოფრქვევას ძლიერი მიწისძვრა მოჰყვა, რამაც ცუნამი გამოიწვია. ინდონეზიის არქიპელაგის დასავლეთ ნაწილში ძლიერი მიწისქვეშა ბიძგები დაფიქსირდა. მისი სიმძლავრე რიხტერის შკალით 7.7 ბალში ადგენდა. მეტეოროლოგების თქმით, სწორედ მიწისძვრამ გამოიწვია 3 მეტრის სიმაღლის ტალღის წარმოშობა, რომელიც დასავლეთ სანაპიროს დაატყდა თავს. ბოლო მონაცემებით, კუნძულ სუმატრაზე ცუნამის შედეგად 112 ადამიანი დაიღუპა. ხოლო 500 უგზო უკლოდ დაკარგულად ითვლება. მათ შორის არიან უცხოელი ტურისტები. სტიქიის შედეგად ასობით საცხოვრებელი სახლი დაინგრა. ვულკან მერაპი და ლავა და ფერფლი იფრქვევა. ის ინდონეზიის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური და საშიში ვულკანია. 1920 წელს ვულკანის ამოფრქვევას 1400 ადამიანი სიცოცხლე შეეწირა. ბოლოს ის 2006 წელს ამოიფრქვა. სამაშველო სამძებრო სამუშაოებს რთული კლიმატური პირობები უშლის ხელს. სტიქიური უბედურების ზონაში ვერტმფრენებს მუშაობა უჭირთ. ინდონეზია ვულკანების რაოდენობითა და აქტივობით რეკორდსმენი ქვეყანაა, სადაც 600 მათ შორის 130 მოქმედი ვულკანი მდებარეობს. 1893 წელს ვულკან კრაკატაუს ამოფრქვევამ კუნძულის უმეტესი ნაწილი გაანადგურა. მას ცუნამი მოყვარი შედეგადაც 36000 ადამიანი დაიღუპა.